ჩემი პირველი სტუმარი იქნება აკაკი ბობოხიძე, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. ბატონო აკაკი, მოგესალმებით და დიდი მადლობა ჩართვისთვის. დღეს მოისმენდით თქვენ განცხადებებს, როგორც ქალბატონი მაიაც კიტიშვილის, ასევე ქალბატონი ეკატერინე ტიკარაძის და პირველი რაც მინდა გითხოთ არის ის, რომ პასუხისგებლობის წილი კრიზისზე, COVID კრიზისზე, გადმოგინაწილათ მათ შორის ოპოზიციას და იმ აქციებს, რაც არჩევნებს მოყვა. რას უპასუხებდით მათ? სადავარ გადავინაწილოთ პასუხისგებლობის წილი, ოღონდ ჯერ თუ გვეტყვიან მათი პასუხისგებლობის წილი რა ზომისაა. რეალურად თლიანად პასუხისგებელი არის ხელისუფლება. ყველაფერსო თავი დავანებოთ, სალომე, ვინ არის პასუხისგებელი იმაზე, რომ ერთი დამატებითი სუნთქვის აპარატიც კი არ არის შეძენილი მთელი ამ თვეების განმავლობაში, მაშინ როცა 65 მილიონზე მეტია და დახარჯული ეგრეთ წოდებული საკარანტინე სასტუმროებში. მაშინ როცა ამის არანაირი საჭიროება რო აღმოჩნდა რო არ იყო და თუ კი ეხლა შეიძლება ქვეყანა ვთქვათ, ეხლა ასე თუ ისე ვცდილობთ და უმკლავდებით, ხო, როგორც თვითონ ამბობენ ეპიდემიას მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად ქაოტურად და დღეს ღიად არის ქვეყანა დარჩენილი. მაშინ რატო არ შეიძლებოდა ამ ტვირთის გადანაწილება იმ თვეებზე, როცა ნაკლები იყო ვირუსის გავრცელების ხიფათი? რატომ კეტავდით ადამიანებს, უნდოდათ თუ არ უნდოდათ, მათი ნების გარეშე ეგრეთ წოდებულ COVID სასტუმროებში, უფრო სწორად საკარანტინე სასტუმროებში, მაშინ როცა ეხლა არათუ არ კეტავთ, რომ უნდოდეს ვინმეს, რომ აი მე ვთქვათ ეჭვმაქვს, რომ დაინფიცირებული ვარ და მოდი გადამიყვანეთ სასტუმროში. კაცშილი ამის განკეთებელი არ არის, ხო? და თუ ეხლა შეიძლება ამას თავი ავარიდოთ, რატო არ შეიძლებოდა თვეების წინ გაგვერიდებია თავი და 65 მილიონი მიგვემართა სწორედ COVID ინფრასტრუქტურის გაფართოებაში, რომ ჩვენ შევძლებოდა გვემართა ეპიდემია. დღეს ადამიანები ითხოვენ არათუ COVID დაავადებულებს, აი სხვა დაავადების მქონე ადამიანებს ღმერთმან უკლას, რამე მოვიდეს ქუჩაში, რომ ადამიანი ცუდად გახდეს, სასწრაფოს გამოძახება უბრალოდ შეუძლებელია. 112-ზე დარეკვა უბრალოდ შეუძლებელია. მინისტრი გამოდის და ამბობს, რომ საწოლების პრობლემა არა გვაქვს. ზუსტად ამაზე მინდა გითხოთ, ბატონო აკაკი. პაციენტები თურმე დროზე არ მიმართავენ. ისინი ამბობენ, რომ მინისტრის ამბობს, რომ არის საკმარისი რაოდენობით საწოლები და აქ არ იგულისხმებიან მხოლოდ ის ადამიანები, ბუნებრივია, ვინც არის COVID ინფიცირებული, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ადამიანებს და თქვენ თვითონაც ახსენეთ, რომ ვერ ხვდებიან ისინი საავადმყოფოში. რა სისტემურ პრობლემასთან გვაქვს თქვენი აზრით საქმე? სალომე, მე რა პრობლემასთან? სულ უნარობასთან. ამ ქართული ოცნების ხელისუფლებამ პრაქტიკულად ყველაფერი შესწირა არჩევნებს და არჩევნებში გამარჯვებას. ყველაფერი, ქვეყნის ეკონომიკაც, ადამიანების უსაფრთხოებაც და ასე შემდეგ. ჩემთვის ძალიან სიმბოლური იყო და ამაზრზენი ჩვენი მდგომარეობის ყველაზე ძიმე გამოხატულება იყო, როცა საარჩევნო კომისიაში შედის ვიღაც უცხო ტიპები და ამას შვიდად უყურებს საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და წევრები, აკეთებენ დეზინფექციას კაბინებისას. რატომ? იმიტომ რომ რამდენიმე წუთში უნდა შემოვიდეს ბატონი ბიძინა და უნდა მიცეს ხმა. ანუ სინამდვილეში რა გითხრა ბიძინა ივანიშვილმა, რომ ერთადერთი ადამიანი, ვინც ღირებულია და ვისაც უნდა უფრთხილდებოდეთ, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. დანარჩენი ათასობით თუ ასობით ადამიანი ყოველ შემთხვევაში იქ ვინც მივიდა კონკრეტულად იმ უბანზე, მაგრამ იმ უბანს ხო რაიმე განსაკუთრებული საფრთხე არ ჰქონდა სხვებისგან განსხვავებული, უნდა ჩავთვალოთ, რომ დაახლოებით იგივე რისკი იყო სხვა უბნებზეც. ბიძინა ივანიშვილმა პირდაპირ გითხრა, თქვენი დედაცვატირე თავი არის ჩემ ჯანმრთელობას არ შეექმნას ხიფათი. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, არც ერთი სხვა ადამიანის შესვლის წინ, ყოველი ადამიანის შესვლის წინ ესე სპეციალური დასპირტვა, იმის რა ქვია, დეზინფექცირება კაბინების არ მოხდებოდა. გარდა ამისა, მაინტერესებს რა უთხრა ამით ბიძინა ივანიშვილმა კომისიის წევრებს. ის 5 წუთი ჩევიდა, ოღონ სპეციალური პროცედურები ჩაატარა შესვლის წინ, სრულიად უკანონოდ. სხვათაშორის ეს ცალკე თემაა. ოღონ იცი რა, მე ის აკვიატება კი არა მაქვს სალომე, რომ ბიძინა ივანიშვილმა რაღაც უკანონობა ჩაიდინა. ესე ძალიან მნიშვნელოვანია სხვათაშორის და ამას არ უნდა ვატარებდეთ ყურადღების მიღმა, რომ ვიღაც კერძო პირი თავს უფლებას აძლევს კანონზე მაღლა დააყენოს
თავისი თავი და თან ეს ის კერძო პირია, რომელიც თელ დანარჩენ საქართველოს კანონებს უწესებს და მთელი უბედურება რა არის? არის ორი ნაწილის ქვეყნის. ერთი ნაწილი, რომელიც ამას შიდათ ეგუება, მეორე ნაწილი, რომელიც ამას ვაპროტესტებთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ვემორჩილებით, რატო? იმიტომ რომ თავზევი ძალა არ არის. ესეთია დღეს ყველას მე მარტო თიცი მე თქვენ კი არ მიშვერ ვინც შიდათ ეგუება. არა მე სამწუხაროდ შეგუება მიწევს ჩემი ნების გარეშე, მაგრამ მაინც. და ბიძინა ივანიშვილმა რა უთხრა კომისიის წევრებს, რომლებიც დილიდან საღამომდე იქიჯდნენ, ანუ რისკი ზონაში იყვნენ. თქვენი სიცოცხლე ჩემთვის კაპიკის ფასია და მთელი უბედურება ის არის, რომ კომისიის წევრების და თითეული ჩვენი მოქალაქეც ეგუება იმას, რომ ჩვენი სიცოცხლე კაპიკის ფასია. ჩვენ სიცოცხლის ფასი კაპიკია. ასე შემთხვევაში რა გვიქვის მაშინ, რომ ქართული ოცნება აბუჩადიგდებს ჩვენ სიცოცხლეს და დღეს მართლაც თითეული ჩვენი მოქალაქის სიცოცხლე არის კაპიკის ღირებულების, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება გახდეს ცუდად და შანსიც კი არ არის, თუ ვინმე პატრონი არ გამოუჩნდა, რომ ის შეძლებს დღეს ყურადღების მიქცევას. გინდ იყოს ეს COVID ინფიცირებული და გინდ რაიმე სხვა დაავადებით. იმიტომ რომ მე მაგალითად არ ვოდიშვირთი, ვერ ვიხსენებ ამ წუთში, უცებ ვერ ვიხსენებ სასრაფოს, ხო, თალბატონ ირმა ნადირაშვილს მაგალითად სასრაფოს დახმარებამ ურჩია, რომ ოჯახის წევრს წნევა რო ქონდა მაღალი, ურჩია, რომ იქებ არც კი ღირდეს ჩვენი მოსვლა და თქვენით შეძლოთ წნევის მაღალი წნევის დაგდება. რატომ? რა გარანტია გვაქვს, რომ რამეს არ მოვიტან პირიქითო? ანუ ექიმებსაც კი რეალურად არანაირი გარანტია არ აქვს და ექიმთან მისული პაციენტი შეიძლება იქ დაავადდეს COVID ინფექციით. ასე რომ სული ქაოსი გვაქვს ქვეყანაში. ოღონდ ამ ქაოსის ერთადერთი ავტორი იყავს ამ ქვეყანას ქართული ოცნება და მისი ხელისუფლება და დღეს თითის გაშვერა ოპოზიციისკენ არის სრულიად უგუნური. სხვა სხვა თავი დავანებოთ, იქნებ გვითხარ მაინც მიტინგებ გამოვლილი ადამიანები რამდენია, რამდენი დააწვა ძიმეთ თქვათ სისტემას თავის თავზე და იქნებ გვითხრან რა მდგომარეობა გვაქვს იმაში, რა ქვია, მეტროსადგურებში, სადაც ათასობით ადამიანი ყოველგვარი პირობების დაცვის გარეშე იძულებულია რომ შეიკრიბოს. რა მდგომარეობა გვაქვს საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ავტობუსებში? სრული კატასტროფაა ხო ქვეყანაში. და საქართველო, რომელიც დღემდე ტრაბახობდა თავისი წარმატებული მდგომარეობით, დღეს პირველ ადგილზეა 100,000 სულ მოსახლეზე გავრცელების მასშტაბებით. ანაკაკი, შეზღუდვებთან დაკავშირებით ასობით ათასი ჩვენი აზრი. იმიტომ რომ სამწუხაროდ ერთჯერობით არ დაუწესებიათ შეზღუდვებთან დაკავშირებით, რასაც აპირებს ხელისუფლება, წერტილოვან შეზღუდვებად მოიხსენიებენ და ამის გაფართოებასთან დაკავშირებით, ერთი არის ეს გაწელილი პროცესი, როცა არსებობს მოლოდინი, რომ შეზღუდვები შეიძლება გაფართოვდეს და ძალიან დაბნეული არიან როგორც მოქალაქეები, ასევე ბიზნესი და მეორე მხრივ რაც ჩამოთვალეს მათ. ბევრის აზრით ეს არ შეაჩერებს გავრცელებას. თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორც მობილობის შეზღუდვასთან დაკავშირებით, ასევე სამუშაო საათების ან გარკვეული ობიექტების რაღაც დღეებში დახურვასთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, იმუშავებს? ნებისმიერი და სალომე, ნებისმიერი შეზღუდვა რაღაც დოზით შეაჩერებს, რა თქმა უნდა, პროცესს, ხო, გავრცელების პროცესს. ოღონდ სხვა რამეზე უნდა ავიღოთ აქცენტი. შეზღუდვის გარდა სხვა რამე შანსი თუ არსებობს, ეგ შანსები ხელისუფლებამ მაქსიმალურად გამოიყენა? ან რო შევზღუდავთ, როდემდე და ვისთვის ზღუდავთ? შეზღუდვები მე მესმის იმისთვის, რომ მოემზადო გახსნისთვის. ექიმები ითხოვენ მათ შორის სისტემის განტვირთვისთვის. ჩვეულა სიტყვა ის, რომ გახსნი ისე ხო დაგიმძიმდება ეს სისტემა და შეზღუდვა ხო განუსაზრელი ვადით შეუძლებელია და ვერ იქნება. და შეიძლება შეზღუდო იმიტომ რომ დაამატო ისევ აპარატები, შეზღუდო იმისთვის რომ გადაამზადო სხვადასხვა ექიმები, შეზღუდო შეიძლება დროებით იმისთვის რომ მოემზადო, ანუ დროებითი შეზღუდვები მესმის. მაგრამ შეზღუდო განუსაზრელი ვადით თან ისე რომ შეზღუდვის პერიოდში გახსნის მდგომარეობისთვის არ მოემზადო. ჩვენ ხო არა ვართ საფრანგეთი, ჩვენ ხო არა ვართ შეერთებული შტატები, ჩვენ ხო არა ვართ ჩინეთი, რომლის ეკონომიკამა შეიძლება გაუძლოს ამ შეზღუდვებს? სრული აბსურდია. ამას წინათ ამცნეს საზოგადოებას, რომ რესტორნებს მაგალითად უთხრეს, რომ ან თლიანად გადადით მიტანით მომსახურებაზე, ან პარასკევის ჩათვლით 9 საათამდე შეგიზღუდავთ მომსახურების დროს, გეგონება 9 საათზე მერე მომსახურება მაინც ყოფილიყო, იმიტომ რომ 10 საათზე ისედაც
ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი იწყება. ოღონდ ამას დაგვთავთ ნება იმ შემთხვევაში თუ შაბათ-კვირას გაჩერდებითო და რესტორნებმა უპასუხეს, როგორც მე ვიცი, რომ მოდი პარასკევამდე ვიმუშაეთ და შაბათ-კვირას მომსახურებით ჩავანაცვლებთ. არა, შაბათ-კვირას თლიანად გაჩერდითო. კი, მაგრამ თუ მომსახურება შეიძლება მთელი წვირის განმავლობაში, მიტანით მომსახურება, რატო არ შეიძლება ორი დღის განმავლობაში იყოს? სრულიად აბსურდული გადაწყვეტილებები აქვთ ხოლმე. და რატომ შედიან, იცი, ამ აბსურდულ გადაწყვეტილებებში? ერთი ძალიან მარტივი მიზეზის გამო. მთელი ყველა ეს შეზღუდვა ნაკარნახევი არის მხოლოდ პოლიტიკური მოტივებით და არ ემსახურება რეალურად გამოწვევას. გამოწვევას რო ემსახურებოდეს, მაშინ ამ შეზღუდვებზე თვითონ მარტო კი არ მოუწევდათ ფიქრი. მზად ვართ ჩვენც დამძდარიყავით და მათთან ერთად გვეფიქრა თუ რა ღონისძიებები უნდა იქნეს გატარებული. მაგრამ როცა ვხედავთ, რომ სინამდვილეში სპეკულირება ხდება, დღეს ციხიშვილის გამოსვლა, მინისტრის გამოსვლა მხოლოდ სპეკულირებაა და მეტი არაფერი, როდესაც თლიანად ცდილობენ ხელი შეაწვინონ ოპოზიციური პარტიების მიერ საპროტესტო ღონისძიებების ჩატარებას და ამ დროს იმაზე მეტი ადამიანი, რამდენიმეჯერ, 10ჯერ, 15ჯერ მეტი ადამიანი, ვიდრე ჩვენს მიტინგებზე მოდის, ჩადის მეტროში. ნახეთ ერთი რა ხდება მეტროების წინ. და ვინმე მივიდა და გავიგეთ, ამაზე პასუხისმგებლობა დაგვაკისრონ ჩვენ და თუ კი მოდი, ესე ვქნათ, მზადავართ ჩვენ მივხედოთ, ესე ვქნათ, საპროტესტო აქციებს, მათ შორის თუნდაც შეზღუდვების თვალსაზრისით. მაგრამ მოდი ჯერ დაგვანახონ, რომ აწესრიგებენ ვქნათ მეტროს ჩასასვლელებში მდგომარეობას. როცა მთლიანად მოუწესრიგებელია ქვეყანა, ყოველფეთის ნაბიჯზე დარღვევებია, ყოველფეთის ნაბიჯზე დავრცელების ხიფათებია, თან უზარმაზარი მეტროებში, ავტობუსებში, მაშინ ხელისუფლება ჯერ სანამ დაიწყებდეს იმაძე ლაპარაკს, ჩვენზე ლაპარაკს, სადაც მათი გადაწყვეტილებები არ ჭრის, ხო, ჩვენს გადაწყვეტილებებს ვღებულობთ ჩვენ, მათ ჯერ დაგვანახონ და ღონისძიებების წარმატებულობა იქ, სადაც თლიანად დამოკიდებული არის მათ გადაწყვეტილებებზე. მაგალითად, ფახი კალაძემ დაგვანახოს ეფექტური მართვის ნაწილი. თქვენ ახსენეთ, რომ მათ შორის ერთად ვისაუბრებდით გამოსავლის გზებზე, ნორმალური ვითარება რომ იყოსო და პოლიტიკურ არენაზე ნამდვილად არ არის ნორმალური ვითარება, აქაც არის კრიზისი, ძალიან დიდი კრიზისი, ალბათ საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული კრიზისი, იმის გათვალისწინებით, რომ პარლამენტი როგორც ჩანს ერთპარტიულად იკრიბება. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ეს ნამდვილად ასეა ოპოზიციური პარტიების განცხადებების გათვალისწინებით და მათი არ მონაწილეობის მეორე ტურებში. აი ამ მიმართულებით თქვენ კომენტარი რო გააკეთოთ რა პერსპექტივას ხედავთ აი იმ მოლაპარაკებებში რაც ახლა მიდის? ახლა მიმდინარე მოლაპარაკებიდან მე პერსპექტივას ვერ ხედავ. პირიქით ერთი სული მაქვს, როდის მოვა პარლამენტის შეკრების დრო, როცა პარლამენტი შეიკრიბება და ერთხელ და სამუდამოდ თემა ხომ არ შემოხვალთ პარლამენტში, ერთხელ და სამუდამოდ გამოირიცხება. და ამის შემდეგ იძულებული გავხდებით, რადგან გონიერება არ ყოფნის სამწუხარო მდგომარეობამ უნდა გვაიძულოს, იძულებული გავხდებით გამოსავალი ვეძებოთ იმ შესაძლებლობებში, რა შესაძლებლობებსაც რეალური მოცემულობა შექმნის. პარლამენტში შესვლა და პარლამენტში დაბრუნება უბრალოდ შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ პარლამენტში დაბრუნების იურიდიული მექანიზმი აღარ არსებობს. ამიტომ კრიზისიდან გამოსვლის უფრო მცირე ვარიანტები დაგვრჩება და იმედი მაქვს ასეთ შემთხვევაში იმ მცირე ვარიანტებიდან მოგვიწევს განხილვას და მივაღწევთ რომელიმე მისაღებ გადაწყვეტილებას. ქართულ ოცნებას მოუწევს, ოღონდ მე არაზრუს არავარ, არამარტო ქართული ოცნების ზოგადად არავარ, ქართული ოცნების გონიერების იმედად, ქართული ოცნების გონიერები, ქართული ოცნება გადაწყვეტილებას გონიერების გამო კი არ მიიღებს. ქართული ოცნება მიიღებს გადაწყვეტილებას იმის გამო, რომ მას სხვა გზა უბრალოდ არ ექნება და აი ეს კრიზისი, ეს არ იქნება მხოლოდ პოლიტიკური კრიზისი. პოლიტიკური კრიზისი რო ყოფილიყო ჯანდაბას კიდე, სამწუხაროდ ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლების ხელში გველოდება ძალიან ძიმე ეკონომიკური კრიზისი, პლუს ამას დამატებული ვირუსის მართვის და პანდემიის მართვის პრობლემა და კრიზისი. მადლობა ბატონო აკაკი, აკაკი ბობოხიძე იყო ხაზე ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. მადლობა თქვენ.